მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ VBA მაკროსებზე. რა არის ეს ტექნიკა, როგორ გამოიყენება red team ოპერაციებში და რაც მთავარია, როგორ დავიცვათ თავი. რა თქმა უნდა, ეს კონტენტი მხოლოდ საგანმანათლებლო მიზნებისთვისაა და კიბერდანაშაული იჯება კანონით. ეხლა თქვათ და განვიხილოთ თუ რა არის VBA. VBA არის Visual Basic for Applications და ეს არის Visual Basic-ის იმპლემენტაცია, რომელიც ფართოდ გამოიყენება Microsoft-ის Office-ის აპლიკაციებში და განსაკუთრებით Word-სა და Excel-ში. ნუ რა თქმა უნდა, კომერციულ სამყაროში ძალიან გავრცელებული არის მაკროსები. კომპანიები იყენებენ მათ მონაცემთა დამუშავებისთვის, ავტომატიზაციისთვის, რეპორტების გენერირებისთვის და ასე შემდეგ, ხო? და სწორედ ეს, ესე ვთქვათ, გავრცელებულობა ქმნის პრობლემას უსაფრთხოების კუთხითაც, ხო? რა თქმა უნდა, პირველი რომ მაკროსიანი დოკუმენტი თავისთავად არ არის საეჭვო, რადგან ბიზნესის გარემოში ეს ნორმალურია და მეორე ის რომ სწორედ იმიტომ რომ threat actor-ები მათ მუდმივად იყენებენ ეს ფაილები ესე ვთქვათ, უფრო მეტ შენიღბვის ტექნიკას იყენებენ და როგორც ტექნიკური გადაწყვეტილებებიდან, მაგალითად web და email gateway-ებიდან, ასევე security awareness ტრენინგებში. ახლა კი გადავიდეთ პრაქტიკაზე. ძალიან მარტივი არის ამ მაკროსის შექმნა. ამისთვის ვაჭერთ views, გადავდივართ მაკროსში, view macros და ვარქმევთ სახელს. ნუ აქ მე სატესტოდ ერთი უკვე შექმნილი გქონდა, ამიტომ ამას ახლა წავშლი. და დავამატოთ ახალი, ხო? დავარქვათ ტესტი. უთხრათ რომ მხოლოდ ამ დოკუმენტისთვის იყოს ეს მაკროსი და შევქმნათ. დავშალოთ ეს და დავიწყოთ შექმნა. ჯერ დავწეროთ კომანდი და შემდეგ უკვე აგიხსნით რა რას ნიშნავს. Shelly as როგორც ობიექტის შევინახოთ. Set shell create object-ი და მოდი VS script-ი. Script turtle shell. მოდი თან ავხსნათ რას ვაკეთებთ ახლა, ხო? shell ობიექტი იქნება VS script shell-ის გამოყენებით. VS ანუ W script-ი არის Windows-ის script host-ი, ანუ Windows-ის built-in ავტომატიზაციის სისტემა და shell run-ი კი OS-ის ბრძანებების შესრულების საშუალებას იძლევა, ხო? და ამიტომ ახლა shell run-ით ესეთი რაღაც გავაკეთოთ და ესე იყოს PowerShell nope hidden
new object net web client. ეხლა მე დავწერ ჩემი კალის IP მისამართს, ხო? და იქიდან ჩამოვდვირთოთ MSF Venom-ით გამომზადებული payload-ი. 192, 168, 111, 220. და მაგ payload-ს დავარქვათ, თქვათ payload PS1. დავხუროთ ეს ფრჩხილი. კარგი და პრინციპში მგონი უკვე მთლიანი სკრიპტიც დავწერეთ. ახლა ბოლო ნაწილიც ავხსნათ. Nope ნიშნავს, რომ ეს არის no profile, ანუ PowerShell-ის პროფილი არ იტვირთება და ეს სისწრაფისთვის არის გამოყენებული. W hidden არის ფანჯარა დამალულია და მომხმარებელი ამას ვერ ხედავს. C command, C ნიშნავს commands, ანუ შემდეგ მოდის ეს შესაძლებელი კოდი, რაც უნდა შესრულდეს. IEX ეს არის invoke expression-ი, ანუ ჩამოტვირთულ კოდს პირდაპირ მეხსიერებაში გაუშვებს და დისკზე არ იწერება და netweb client-ი ეს არის, ანუ HTTP-ით კოდს ჩამოტვირთავს სერვერიდან, ხო? ეს მიდგომა არის ეგრეთ წოდებული fireless შეტევა, რომელიც ნიშნავს, რომ payload-ი დისკზე არ ინახება და პირდაპირ მეხსიერებაში გადადის, რაც რა თქმა უნდა detection-ს ართულებს. მოდი ახლა ეს დავხუროთ. ეს მაკროსი უკვე გამზადებული არის. ეს Word-ის დოკუმენტი კიდე შევინახოთ. მოდი ესე არა. ერთი წამი save as-ით შევინახოთ. ფორმატი რა თქმა უნდა ამას უნდა შევუცვალოთ. ძველი Word-ის ფორმატში უნდა იყოს. ავტორი რა თქმა უნდა მოუშალოთ. და ეს არ უნდა ჩანდეს ვინ არის ამის ავტორი. და შევინახოთ. ეხლა უკვე შეგვიძლია რომ გადავიდეთ კალის ნაწილზე და ავაწყოთ მან ჩვენი payload-ი. რას ვაკეთებთ ახლა ამისთვის? ჩვენ გვჭირდება MSF Venom-ი. ერთი ნაბიჯით უკან გამოვიდეთ. ეხლა ვქნით Windows X64 Interpreter Shell-ი და reverse TCP. და reverse HTTPS იყოს. შემდეგ lhosts წერთ. ეს არის ჩვენი ლოკალური IP მისამართი, უნდა მივუთითოთ აქ. 111.220 არის ამ შემთხვევაში ჩემი. შემდეგ უნდა მივუთითოთ l-port-ი. ავიღოთ რაღაცა random-ი, თქვას 445. შემდეგ
და ამით ვეუბნებით, რომ ეს PowerShell-ისთვის არის და დავარქვათ ფაილზის სახელწოდება, რაც მაკროსში დავარქვით. შეიქმნება ჩვენი payload-ი და ახლა გავუშვათ ლოკალური Python-ით გავუშვათ ლოკალური ვებ სერვერი. ეხლა რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის რომ უნდა გავხსნათ ჩვენი macros-ის ფაილი. ამ ფაილს როდესაც გავხსნით, ჩვენი Word-ის ფაილი უნდა გავხსნათ, ამ ფაილს როდესაც გავხსნით, ეს macros-ი გააქტიურდება და ჩვენი კალის ვებ სერვერიდან ჩამოწერს ჩვენს მიერ შექმნილ payloads, ისე რომ მომხმარებელი ვერაფერს ვერ ხედავს. აქ არის ერთი პრობლემა, რომ Windows 11-ებზე დეფაულტად დაბლკილია macrosიანი Word-ის დოკუმენტში macros-ის გაშვება და ამიტომ რა თქმა უნდა ხელით უნდა მიუთითოთ, ხო, ხელით უნდა ჩავრთოთ. მოდი ვნახოთ ეს პროცესიც როგორი არის. გავხსნათ ჩვენს მიერ შექმნილი Word-ის დოკუმენტი. ვნახოთ ნამდვილად ეს დოკუმენტი არის თუ არა. ეხლა აღარ გვაქვს macros-ი. და რა გააკეთა ეხლა ამან? ამან ის გააკეთა, რომ background-ში მიაკითხა ჩვენ კალის servers და ჩამოწერა ჩვენი payload-ი. და ბოლოსკენ უკვე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი როგორ უნდა მოხდეს დაცვა. პირველი რომ macros-ების გათიშვა კორპორატიულ გარემოში უნდა მოხდეს group policy-ით, თუ რა თქმა უნდა კომპანიას არ ჭირდება macros-ები. მეორე ეს არის email gateway-ები, doc და docm ფაილები, ფაილების სკანირება უნდა მოხდეს ელფოსტაში ან დაბლოკვა უნდა მოხდეს. მესამე შეგვიძლია გამოვიყენოთ security awareness ტრენინგები. ანუ მომხმარებლებმა უნდა იცოდნენ რომ enable content არ დააჭიროს. ამ შემთხვევაში მე ერთხელ უკვე დაჭერილი მქონდა და default-ად ანუ ისე გავაკეთე რომ macros-ები ეშვება. აღარ ჭირდება ამის დათანხმება, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ამოგიგდით, ხო? და ამიტომ მნიშვნელოვანი არის security awareness ტრენინგი თანამშრომლებისთვის, რომ enable content არ დააჭირონ, თუ მათი გაკეთებული არ არის. მეოთხე ეს არის protected views პარამეტრების სწორად კონფიგურაცია. გათიშვა არ ჭირდებათ ამისი და მეხუთე ეს არის EDR გადაწყვეტილებები, ხო? რომლებიც Word-დან PowerShell-ის გაშვებას აფიქსირებენ და ამაზე შეგვიძლია რომ ალერტები დავაყენოთ. დღეს macros-ი განვიხილეთ, VBA macros-ებთან მუშაობის პრინციპი red team-ის პერსპექტივიდან. ვნახეთ რატომ არის ეს ტექნიკა ეფექტური და რაც მთავარია, ვთქვით როგორ უნდა დავიცვათ თავი. თუ მოგეწონა ეს ვიდეო და საერთოდ მოგწონს ის, რასაც ვაკეთებ, გთხოვ გამოიწერო არხი და დაალაიქო ვიდეო.